ქვეყანაში შექმნილი ვითარება საზოგადოების მეტ ინფორმირებასა და პოლიტიკურ პროცესებში მათ ჩართვას მოითხოვს. ასეთია ახალი საზოგადოებრივი მოძრაობის დამფუძნებელთა პოზიცია. ხალხის ძალა ქართული ოცნებიდან წასულ დეპუტატებს აერთიანებს. სახელისუფლებო გუნდის ყოფილი წარმომადგენლები ასევე არ გამორიცხავენ, რომ უახლოეს მომავალში მოძრაობა უკვე პარტიად ჩამოყალიბდეს, რაც მათივე განმარტებით ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზეა დამოკიდებული. ქართულ ოცნებას გამიჯნული დეპუტატები ახლა მთელ ძალისხმევას იქით მიმართავენ, რომ ხალხის ძალა ყველას აჩვენონ. ასე ქვია ახალ მოძრაობას, რომელიც საზოგადოების კონსოლიდირებას ჯერ მხოლოდ სამოქალაქო მოძრაობის პლატფორმიდან გეგმავს. ახალ მოძრაობაში მიაჩნიათ, რომ ახლა ჩრდილში ყოფნის დრო არ არის და სათქმელი ღიად უნდა ითქვას. ომში საქართველოს ჩართვის საფრთხემ მეტნაკლებად გადაიარა, მაგრამ ხალხის ძალაში მიაჩნიათ, რომ პრევენციის მიზნით დასავლელ პარტნიორებთან მეტი საუბარია საჭირო. გვინდა, რომ პროცესი იყოს ღია და ერთად განვიხილავდეთ ამ პროცესს და არა რაღაცა ვიღაცის ინტერესის გამო, თუნდაც ესეთ მძიმე სიტუაციაში, რომელშიც უკრაინა იმყოფება და შეიძლება ვინმე ფიქრობდეს, რომ ახლა დაეხმარება ნამდვილად უკრაინა საქართველოს ომში ჩართვა, ან საერთო პროცესს წინ წაადგება, მაგრამ ჩვენ ხომ თანხმდებით, გამოვლილი გვაქვს, არაერთხელ ვისაუბრია, მაგრამ აი სწორედ ეს გვინდა, რომ იყოს აღმოფხვრილი. უკრაინაში რუსეთის შეჭრა მსოფლიო გეოპოლიტიკური სურათი შეცვალა. აგრესორი ძალის მხრიდან, რომ ყველაზე დიდი გამოწვევის წინაშე ჩვენი რეგიონი დგას, ამაში ქართული ოცნების რიგებიდან წასული დეპუტატები თანხმდებიან. ამბობენ, რომ იტყვიან ყველაფერს, რასაც მართული გუნდი ვერ იტყვის და შეეცდებიან საზოგადოებასთან ერთად ქვეყანას საფრთხე აარიდონ. ჩვენი მიზანი ყოველთვის არის, რომ ეს პროცესი, რაც სამწუხაროდ არსებობს მსოფლიოში და რთული პროცესია და უნებლიებია, ეს ეხება საქართველოსაც, არის გარკვეული საფრთხე საქართველოსთან მიმართებაში. ამიტომ ის, რაც არ შეუძლია ამ შემთხვევაში სახელისუფლებო პარტიას, ჩვენის მხრიდან აუცილებლად იქნება იმ საჭირო ფარგლებში მიწოდებული საზოგადოებისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დღემდე სწორად აანალიზებს და ამის მერეც სწორ გადაწყვეტილებებს მიიღებს. სამოქალაქო მოძრაობა ადასტურებს იმ ღირებულებების ერთგულებას, რომელიც საქართველოს მოსახლეობის 85%-ს გაცხადებული აქვს. ქვეყნის დასავლური ღირებულებებისკენ სწრაფვა და ევროპულ ოჯახში ინტეგრაცია. დეკლარირებული მიზნებიდან გამომდინარე ახალი საზოგადოებრივი მოძრაობისთვის გაუგებარია ოპონენტების ტონი, რომლებიც მათ ბრალს ანტიდასავლურ რიტორიკაში ზდებენ. მოძრაობის სამომავლო მიზნების მისაღწევად კი შესაძლოა საზოგადოებრივი პლატფორმა საკმარისი არ იყოს, ამიტომ ხალხის ძალა შესაძლოა მომავალში პოლიტიკურ პარტიად გარდაიქმნას. ეს არის ბრალდება იმისათვის, რომ საკუთარი მსელოები გადაფარონ, რომელიც რეალურად არის ანტიდასალური და უპირატესად არის ანტისახელმწიფოებრივი, რომ ომის რიტორიკა და განცდა იმისა, რომ მათ ურჩევნიათ ბომბები წვიოდეს, იარაღის წარმომავლობა არ ცვლის შედეგს. ის, რა თქმა უნდა, არის ნგრევისა და სიკვდილის მომტანი, ამიტომ მე ვფიქრობ, ასეთი რისკები უნდა იქნას დაზღვეული. თუ კი ამის საჭიროება დადგა, საზოგადოებრივი მოძრაობა შეძლოა პოლიტიკურ პარტიად გარდაიქმნას. რა იქნება სამომავლოდ, ამაზე საუბარი ჯერნა ადრევია, თუმცა პოლიტიკურ პარტიად ფორმირების შემდეგ გამორიცხული არ არის ხალხის ძალამ ქართული ოცნების ელექტორატის ხმებისთვისაც იბრძოლოს, თუმცა მართული პარტია საკუთარ ძალებში დარწმუნებულია. ქართულ ოცნებას ხავს ერთგული ამორჩეველი, ქართულ ოცნებას ხავს ძალიან დიდი მხარდამჭერები, ადამიანები, ვინც იზიარებს იმ პოლიტიკას, იმ მშვიდობის პოლიტიკას, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება ატარებს. შესაბამისად, მგონია, რომ ამორჩევლის წარმოების თვალსაზრისით ქართულ ოცნებას პრობლემა არ ექნება. ახალი სამოქალაქო მოძრაობიდან საზოგადოებამ ჯერ მხოლოდ 4 ლიდერი იხილა: სოზარ სუბარი, დიმიტრი ხუნდაძე, მიხეილ ყაველაშვილი და გურამ აჯარაშვილი. თუმცა ხალხის ძალაში ამბობენ, რომ უახლოეს ხანებში მათ რიგებში მატებას უნდა ველოდოთ. ძირითადი აქცენტი კი მოძრაობაში ახალგაზრდების ჩართვაზე გაკეთდება. რეპორტაჟის ავტორი ლევან ფოჩხვა გვერდება პირდაპირ ეთერში. ლევან, რა პოლიტიკური მომავალი აქვს ახლად დაფუძნებულ საზოგადოებრივ მოძრაობას? საინტერესოა, რასაც ხადებენ მართველი პარტიის წევრები. პოლიტიკურ მომავალზე მტკიცებით ფორმაში ჯერ არც ახლად დაფუძნებულ მოძრაობაში საუბრობენ, თუმცა სამომავლო ჩვენ სიუჟეტშიც მოვისმინეთ, რომ მისი დამფუძნებლები არ გამორიცხავენ ხალხის ძალა პოლიტიკურ პარტიად მართლაც გარდაიქმნას. ეს ყველაფერი კი დამოკიდებული იქნება ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, ანუ იმ მიზნების განხორციელებაზე, რასაც მოძრაობა სამოქალაქო პლატფორმიდან შეეცდება. მართული გუნდის ლიდერები დღეს კიდევ ერთხელ საუბრობენ იმ მსგავსებასა და განსხვავებებზე, რომელიც მათ და ყოფილ თანაგუნდელებს შორის არსებობს. მათ მიაჩნიათ, რომ გაცილებით მეტი უნდა ვილაპარაკოთ, ვიდრე ჩვენ საუბრობთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ასე არ არის საჭირო და აუცილებელი. შესაბამისად, ჩვენი გზები ამიტომ გაიყო მხოლოდ და მხოლოდ. დიდ პატივს ჩემ ყველა მათგანს, ამასაც გიდასტურებ და თითქოს იყო რაღაც მინიშნებები, თითქოს ამას ვერიდებთ პირიქით. ჩვენი თანაგუნდელები იყვნენ, თანამებრძოლები და ზოგიერთ ჩვენგანზე გაცილებით მეტი დამსახურება აქვს, თუნდაც ქართული ოცნების წინაშე რამდენიმე მათგანს. შესაბამისად, ეხლა სხვანაირად
სიტყვა არ მოგვიბრუნდება არავის, ერთადერთი განსხვავება იყო და ამ განსხვავების გამო მათ ეს გზა აირჩიეს. რა შეხება საზოგადოებრივ მოძრაობას, ეს არის რა თქმა უნდა მათი გადაწყვეტილება. ნახოთ როგორ გაგრძელდება ეს მოვლენები. როგორც ვიცი, მხოლოდ ზოგადი საუბარი არის პარტიასთან დაკავშირებით, არანაირი კონკრეტული ანონსი არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, ნაადრევია საუბარი იმაზე, თუ როგორ გამოვა ესა თუ ის სუბიექტი საპარლამენტო არჩევნებს. ახალ საზოგადოებრივ მოძრაობაში ახალსახეებსაც ვიხილავთ, თუმცა როგორც დღეს მოძრაობის ლიდერებმა დაგვიანონსეს, ეს ეტაპობრივად მოხდება და მოძრაობა ძირითადად ფსონს ახალგაზრდების სამოქალაქო აქტივობაზე დადებს.